თქვენ ხომ იცით როგორ მიყვარს სიბუთკუჩეები? მართლა. თანაც იმდენად რომ დაავადება კონტროშა წარმოვიდგინე და ასეთი დავხატე. ეს ბომბორა სანტა კლაუსი ახალ წლებზე. ესეც გოჭი წითელ ხალიჩაზე TikTok-იდან ლუი ვიტონის ჩანთით. ამიტომ დავხატავ ისევ გოჭს. ბუთკუჩას. და რადგან ახალი ვარ YouTube-ზე, მოდი დავხატოთ YouTuber-ი გოჭი. ხო, სადო ჩვენი რამ მიდის? ხატრებს რომ გვიყვარს ეს მომენტია. Am coches jatra.